2017 წლის ქვეყნის მთავარი საფინანსო დოკუმენტი უკვე საკანონმდებლო ორგანოშია ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილით 11 მილიარდ 400 მილიონს აღემატება. გაზრდილია ჯანდაცვისა და განათლების სამინისტროებისთვის გამოყოფილი თანხის ოდენობა. პროექტი გააკრიტიკა საპარლამენტო უმცირესობამ. 17 წლის სახელმწიფო ბიუჯეტი შემოვიდა პარლამენტში. გათვალისწინებული არის ხარჯვითი ნაწილი 11 მილიარდ 400 მილიონს აღემატება. მილიარდ 270 მილიონით მეტი დაიხარჯება 2017 წელს, ვიდრე 2016 წელს იხარჯება. ხარჯვითი ნაწილია გაზრდილი ჯანდაცვის სამინისტროს, განათლების სამინისტროს, ასევე მნიშვნელოვნად იზრდება ინფრასტრუქტურული პროექტების ხარჯვა. 4%-ით არის გათვალისწინებული მთლიანი შიგნა პროდუქტის და ასევე 4% არის დეფლატორი, ეს იმას ნიშნავს, რომ პრაქტიკულად 8%-ით იქნება ნომინალური ზრდა. პირველ რიგში ბიუჯეტმა განაცხადა, რომ თავრობა ფუფუნებაზე და გაბერილი ბიუროკრატიის შემცირებაზე არ ფიქრობს და მილიარდ ნახევრიანი სახელფასო ფონდი შემცირებულია მხოლოდ და მხოლოდ 50 მილიონით. ამ ყველაფრის დაფინანსება ხდება სახელმწიფო ვალის დისფონზე, მხოლოდ და მხოლოდ საშინაო ვალის სახით დამატებით 400 მილიონი ლარის აღებას აპირებს საქართველოს მთავრობა. შემცირებულია მოსალოდნელი დამატებული ღირებულების გადასახადიდან შემოსული შემოსავლები, რაც პირდაპირ მიანიშნებს, რომ მთავრობა აღიარებს ეკონომიკაში არსებულ სერიოზულ პრობლემებს და ეკონომიკის განვითარების მიმართულებით არსებულ შეფერხებებს. ანუ კიდევ ერთხელ სამცხოვრად მივიღეთ ბიუჯეტი, როდესაც ვალის ხარჯზე მთავრობა აფინანსებს საკუთარ პირად კეთილდღეობას.